არსებობს თუ არა ნეგატიური ენერგია? ამ კითხვაზე მოკლე პასუხი იქნება, რომ დიახ, არსებობს, მაგრამ საიდან ვიღებთ ამ ენერგიას, რატომ ვიღებთ, ეს არის უფრო ღრმა საკითხი და პირველ რიგში, საიდან ვიღებთ ხოლმე ნეგატიურ ენერგიას, ეს არის ჩვენი საკუთარი თავიდან, სხვა ადამიანებისგან, გარემოსგან, კოლექტივისგან, შესაძლებელი ასევე იყოს წინაპრებისგან, ხილული ან უხილავი არსებებისგან, ენერგიებისგან და ასე შემდეგ. ზოგადად, ნეგატიურ ენერგიაზე კონცენტრაცია, ანუ 100%-იანი კონცენტრაცია, რა თქმა უნდა, არ ღირს, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ამ ენერგიას ჩვენ ვაძლევთ დიდ პასუხისმგებლობას, ვუცმობთ ბევრ დროს, ბევრ მენტალურ, ემოციურ ენერგიას, ამიტომ ამ ენერგიაზე გადართვა 100%-ით არასდროს არ ღირს. თუმცა, თუ კი ამჩნევთ, რომ ეს ენერგია თქვენ ცხოვრებაზე, ყოველდღიურობაზე ძალიან მოქმედებს, ამ დროს, რა თქმა უნდა, მიზანშეწონილი იქნება, რომ ამ ენერგიას დავაკვირდეთ. ანუ, შეიძლება აქ იყოს სხეულზე რაიმე პრობლემა, სიმძიმის განცდა, მენტალურად, მაგალითად, ნეგატიური აზრები, რომლისგანაც ვერ თავისუფლებით ვერ გამოვდივართ, შეიძლება აქ ემოციურად იყოს რაღაც ემოციური დაძაბულობა, ხშირად ამოდიოდეს სიბრაზე, შური, უარყოფითი განწყობა, რომელიც შემდეგ უკვე სხვებზეც გადაგვაქვს, ანუ არა მხოლოდ ჩვენს თავზე არის ეს ყველაფერი და ჩვენს გარშემო, არამედ ეს მერე შემდეგ სხვა ადამიანებზე, გარემოზე, კოლექტივზეც კი გადადის. ამიტომ აქ ღირს უკვე ყურადღების გამახვილება, რომ ვართ თუ არა ნეგატიურ ენერგიაში, ან რაიმე ნეგატიურად თუ მოქმედებს ჩვენზე, ამისი გააზრება და ამ გააზრების შემდგომ უკვე ამ ენერგიის გაწმენდაზე მუშაობა. ყველაზე მარტივი იქნება, რომ ამ ენერგიას შევხედოთ გულიდან, ანუ გულში დავბრუნდეთ და გულის მედიტაცია გავაკეთოთ და ასე შევხედოთ ამ ენერგიას, შეგიძლიათ სანთელი დაანთოთ და ჩაუთქვათ, რომ ეს ენერგია თქვენგან გათავისუფლდეს, სხეულებრივად თუ გრძნობთ, სხეულს დააკვირდეთ, რომ სხეულის რა ნაწილში გრძნობთ ამ ენერგიას და წარმოიდგინოთ, რომ აქედან გამოგაქვთ ეს ენერგია გარეთ, შეიძლება ყველაზე ხშირად ეს არის ხოლმე თავის ტკივილი, ან თავში, ან გულის არეში, ან კუჭის არეში, ანუ აქედან ნელ-ნელა გამოგაქვთ ეს ენერგიები, ასევე თუ ემოციურად არის საიდან მოდის ეს ენერგია, თუ არ ხვდებით მაშინ ეს ემოციები გამოვიტანოთ გარეთ, თუნდაც დაწერით, ცეკვით, ხელოვნებით ახატვით, ანუ რაღაცა კუთხით აქ ხელოვნებას თუ ჩავრთავთ, ძალიან დაგვეხმარება ამ ენერგიის გადახარშვა გამოტანაში, ასევე თუ დააკვირდებით, რომ თქვენს აზრებზე სულ ნეგატიური აზრებია, სულ ნეგატიური განწყობა, ამ შემთხვევაშიც ამისი გარეთ გამოტანა თუნდაც დაწერით, დღიურის წარმოებით, დახატვით იქნება ძალიან კარგი. ასევე ამ ყველაფრის ჩამოწერა, რომ აი რას გრძნობთ, რას ფიქრობთ, რა ფიქრები მოძრაობს. შეიძლება ზუსტად არ იცოდეთ ეს ყველაფერი საიდან მოდის და არ არის აუცილებელი, რომ ეს ზუსტად იცოდეთ საიდან მოდის, როგორც კი შეამჩნევთ, აი ამის დამუშავებაზე გადართვა მიზანშეწონილი არის მაშინ და არა ყოველ დღე, ყოველ წუთას ნეგატიურ ენერგიაზე ფიქრი, რომ ანუ ნეგატიურ ენერგიაში ხომ არ ვარ. ეს უფრო მეტად იზიდავს აი ნეგატიურ ყურადღებას, ენერგიებს და ასე შემდეგ. ასევე არის ძალიან ბევრი ნეგატიური ენერგიები, რასაც ვერ ვხედავთ, შეიძლება ის იყოს ავი თვალი, უხილავი რაღაც ენერგეტიკული ძაფები, უხილავი არსებები, სხვა განზომილების რაღაცეები, რასაც ჩვენ ვერ აღვიქვავთ, მაგრამ ჩვენზე მოქმედებს. ამიტომ აი ამაზე კონცენტრაცია, რომ ეხლა რა ენერგიაში ვარ და ეხლა როგორ შეგვიძლია დავეხმარო საკუთარ თავს. ეს არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აქ სულიერი პრაქტიკები, იქნება ეს ლოცვა, ფსალმუნების წაკითხვა, მედიტაცია, იოგა, ბუნებასთან კავშირი, რა თქმა უნდა, დაგეხმარებათ. ასევე მნიშვნელოვანია იმისი გააზრება, რომ თქვენ ხართ დაცული ადამიანი, დაცული არსება, თქვენი სული არის ძალიან ძლიერი და როდესაც აი ამ რაღაც ენერგიას, ნეგატივს ან შემოტევას იგრძნობთ, ასე თქვათ, ნეგატიური ენერგიის, აუცილებლად უნდა გადაერთოთ იმაზე, რომ ხართ დაცული, რომ ხართ ძლიერი და თქვენი სული გიცავთ. თუ აქ სიამოვნებთ იმაზე ფიქრი, რომ რაღაცა სხვა მოც უნდა დაგეხმაროთ და დაგიცვათ, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მოიხმოთ თქვენი მფარველი ანგელოზები, სხვადასხვა მცველები, თუნდაც არსებები, რომ ანუ ჩაერთნონ ეს არსებები თქვენს დაცვაში და გააძლიერონ ეს ენერგია თქვენთვის. ამისთვის ძალიან ბევრი ტექნიკა, მედიტაცია არსებობს, რა თქმა უნდა, და შეგიძლიათ ეს ყველაფერი დაიხმაროთ. ასევე, თუ გაინტერესებთ მსგავსი რაღაცეები, შეგიძლიათ ჩემს YouTube არხზეც ნახოთ, რამდენიმე რეიკის ვიდეოც მიდევს და მედიტაციაც, რომელიც შეგიძლიათ დაიხმაროთ ასეთ დროს. ამ საკითხზე ძალიან ბევრი საუბარი შეიძლება სხვადასხვა კუთხით, ნელ-ნელა ამაზე უფრო მეც ვისაუბრებთ, მაგრამ თუ გაინტერესებთ ნეგატიური ენერგიებისგან გაწმენდა, რიტუალები ან რაიმე მსგავსი, შეგიძლიათ მომწეროთ პირადში, მაქვს ამაზე პატარა ელექტრონული წიგნი უკვე დაწერილი, რომლის ფასიც არის 14 ლარი და 54 თეთრი. აი ეს არის ელექტრონული წიგნი, რომელსაც თქვენ წაიკითხავთ თუნდაც ტელეფონში ან კომპიუტერში, ასევე შეგიძლიათ დაესწროთ ჩემს ღვთიური ქალების workshops, რომელშიც ამ საკითხსაც განვიხილავ, ან ასევე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ
მივიღებთ კურსზე ინტუიციური ხატვის, სადაც ასევე განიხილება ერთ-ერთ გაკვეთილში ამ ენერგიის გამოტანა გარეთ. შეგახსენებთ, რომ თუ კი სხვა სერვისები, ჩემი ელექტრონული წიგნები, ან კურსები, ან ვორქშოპები გაინტერესებთ, ლინკი არის ბიოში, რომელიც შეგიძლიათ ნახოთ, სადაც ნახავთ ყველანაირ სიას, თუ რა შეგიძლიათ ჩემგან მიიღოთ. ასევე ლინკი შეიძლება იყოს კომენტარებშიც და გააჩნია სად ნახულობთ ამ ვიდეოს, YouTube-ზე კომენტარებში დავტოვებ და აღწერილობაშიც ასევე იქნება ლინკი. ანუ შეგიძლიათ მოიძიოთ ინფორმაცია ნებისმიერ პლატფორმაზე. გისურვებთ წარმატებებს და მადლობა ყურადღებისთვის.